ბევრმა ადამიანმა ნორმალურად არ იცის, რასთან აქვს საქმე, მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი მისი სახლის გვერდით ხდება ფიზიკურად. ხო და ამიტომ დავიწყოთ ყველაზე მარტივიდან. ეს არის საქართველო, ეს არის სამაჩაბლო. სამაჩაბლო რაღაც იქ კი არ არის, სამაჩაბლო არის ზუსტად ცენტრში საქართველოს, ზუსტად. თქვენ რომ მიდიხართ ბათუმში, თბილისიდან, ან ბათუმიდან მოდიხართ თბილისში, ან ქუთაისში მიდიხართ, ან ასე შემდეგ, აი ეს ტრასა არის ეგ ტრასა. აი ეს წითელი ხაზი არის რუსების დარქმეული საზღვარი, რომელიც კიდევ გადმოწიეს და ეხლა უკვე 400 მეტრშია. იმ ტრასიდან, რომელთაც თქვენ არ ხეინათ სიმღერით, რა ვიცი მე, მაკდონალდში ნაყიდი ჩიზბურგერების ჭამით მიემგზავრებით ბათუმში. ეს ყველაფერი თბილისიდან, აი აქ არის თბილისი, ნახეთ. აი თბილისი, აი მცხეთა, აი თბილისის შემოსასვლელი. არის ძალიან, ძალიან, ძალიან ახლოს. აი აგერ, აი. ანუ აი თქვენ რომ მოუხვევთ, გადახვალთ ხიდზე, მერე რომ გადმოხვალთ ხიდზე მეორედ და ნატახტართან მოუხვევთ, იქიდან არის ვაფშე გვერდით ეს ყველაფერი. მერე საერთოდ გიახლოვდებათ და აგერ გეხებათ ეს მაგათი მოგონილი საზღვარი, სადაც იქ რუსი სამხედროები დაჯლიგინობენ. ეს რო იცოდეთ, რასთან გაქვთ საქმე. მეორე რაც ხალხმა შედარებით ნაკლებად იცის, არის რომ თქვენ რო გუდაურში მიდიხართ ან ყაზბეგში და ასევე არხეინათ სიმღერით, გვერდით გაქვთ ხოლმე მთა, თუ შეგიმჩნევით, აი აქ მარჯვნივ ჟინვალის წყალსაცავია, აგერ ანანური, და გვერდით გაქვთ ხოლმე მთა და იმ მთის წვერი საზღვარია იმათი აზრით. აი ასე რომ მიდიხართ, აი ხა ფასანაური იქნება აქ და ფასანაურის გვერდითაც აგერ მარცხნივ ისევ იმათი გამოგონილი საზღვარი. აგერ გუდაურია, აი გუდაურში რო ხართ ხოლმე და აქეთ ამ თას რო უყურებთ, გადაღმამთას და იცა, რამე სურათი არა აქვს, სატელიტს არა აქვს, გადაღმამთას რო უყურებთ, მე აგერ ვიკიპედია მაქვს ამიტომ წამოღებული მეორე, რომ თავი დამესღვია. ის მთაც არის იმათი აზრით იმათი ტერიტორია. რაც კიდევ უფრო კომიკური არის, რაც ხალხმა ასევე არ იცის და ბარემ ვიტყვი, არის რომ ეს ხეობა, ახალგორის ხეობა, რომელიც ეკუთვნის დუშეთის რაიონს და უფრო სწორად ეკუთვნის ცხეთის რაიონს, საერთოდ არანაირად არ შედიოდა იმათ არანაირ კონტროლში და ძირითადად ქართული სოფლები არის 90%-ით. და უბრალოდ საბჭოთა კავშირმა მიუერთა ეს ტერიტორია თავის დროზე მათ მიერ დარქმეულ სამხრეთ ოსეთის ოლქს, რომელიც 2008 წლამდე დე-ფაქტო ჩვენი იყო მაინც, იმიტომ რომ გზა, ერთადერთი გზა, რომელიც ამ ხეობაში შედიოდა, იყო ქვემოდან სამხრეთიდან ჩვენი ტრასიდან, იგოეთიდან გადასახვევი, რომელიც ახალგორის გავლით შედიოდა მთელ ხეობაში. და იგოეთთან რომ კადრები არის გადაღებული 2008 წელს პოლიციას რომ მოადგა რუსული BMP-ები, გაგვატარეთო, ეს იგოეთი აგერ არის ცნობისთვის, აი ცხინვალი აგერ არის, ვინც საერთოდ არ ცურავს, აი ცხინვალი, აი გორი, აი იგოეთი, აი ახალგორი. მოადგნენ, იმიტომ რომ გზა არ ქონდათ, როგორ შესულიყვნენ ახალგორში. და ჩვენი ტრასის გავლით 2008 წელს შევიდნენ ახალგორში და გამოაცხადეს, რომ ახალგორიო ხო ეკუთვნისო სამხრეთ ოსეთის ოლქსო, ამიტომ იქნებაო. ამის მერე მათ ააშენეს ორი ტრასა, ერთი ყანჩაეთიდან გაიყვანეს მთაში ტრასა, ძალიან მილიონები დახარჯეს ამის გაყვანაზე. უზარმაზარი უგრძელესი ტრასა არის, რომელიც ჩადის ცხინვალში. აი ასე დუგუ ჩადის ცხინვალში და მეორე ტრასა გაყავთ ეხა ცოტა ქვემოდან, აი აქ ჩანს გათხრა. იმისთვის რომ ეს შეამოწმოთ ხოლმე, შედიხართ Google Earth-ში, ახვევთ დროს უკან და ხედავთ, რომ აქ მანამდე გზა არ არის. მერე ძგაბ და სახაცას ჩდება გზა. აი, იგივე ეხება ამ გზას. სადმე ამოზუმოთ, გადავახვიოთ დრო უკან. აი, ეს გზა არ არის, ანუ გაკვალული არაა და მერე უცებ ოპ და გამოყავთ ტრასა, რომელიც მერე ქვევით გრძელდება. ეხლა რა ხდება? და ეხა მიერთებული აქვს ახალგორი, ჩამოყავთ აქ სამხედრო ტექნიკა. ეხა რუსეთის პრობლემა რა იყო 2008 წელს? რომ
2008 წელს ზოგადად სამხედრო ტექნიკა ძალიან ადვილად გუჭდება, მათ შორის რუსული ტექნიკა კიდევ უფრო ადვილად, რესურსი, სულის რესურსი ძალიან მოკლე აქვთ რემონტებს შორის. ეს არის როკის გვირაბი, საიდანაც რუსები შემოდიან. ხო, მოდი ვილაპარაკოთ ამაზე. ესე იგი, ზოგადად ქვეყნებს სამყარო პლანეტაზე, ჩვენს პლანეტაზე ქვეყნებს ყოფს ძირითადად გეოგრაფიული საზღვრები. თუ მე დადგენილი საზღვრებით არ ხდება გაყოფა რაღაც ზოლებით და პირობითი რაღაცები. ჩვენ რუსეთისგან, ნუ რუსეთი დავარქვათ, ხა ისიც არ არის რუსეთი ჩემთვის, მაგრამ ნუ იყოს. ყოფს კავკასიონის ქედი, რომელიც არის ბუნებრივი გამყოფი, რომელიც ყოველას ყოველ, ანუ აქ ადამიანი ვერ გადის ნორმალ, მარტო ალპინისტები გადიან ხოლმე. არის სულ რამდენიმე გასასვლელი. ერთი არის აგერ ყაზბეგთან და აგერ რუსებს აქვთ ზედა ლარსი სასაზღვრო გამშვები პუნქტი, ყაზბეგის იქით. არის ეგეთი გამშვები პუნქტი. მეორე საბჭოთა კავშირის დროს აშენდა გვირაბი. როკის გვირაბი აი ამ ადგილას. არის გვირაბი აქ, თავმთავრდება და მთაში შედის გვირაბი, რომელიც შემოდის სამაჩაბლოში. თორე მანამდე საერთოდ არ იყო მან გზა. და ვერანაირი არგუმენტით ვერ იკავშირებდნენ ჩრდილო ეგრეთ წოდებული ჩრდილოოსები ეგრეთ წოდებულ სამხრეთოსებთან, იმიტომ რომ არ იყო გზა, მარტო ბილიკები იყო. ისიც მთაში და ისიც იშვიათი. ხო და 2008 წელს ამ გვირაბში ხან რა გაუფურსათ, ხან რა გაეჭედათ. მე ეს ტრასაც ძალიან ვიწრო ხეობაში მოდის და ასევე ძალიან სახიფათო რამდენჯერმე დაიბომბა ჩვენების მიერ ეს ამ ტრასაზე კოლონები და გარდა მაგისა ისევ რამე გაფუჭდება და დიდი პრობლემა არის. და ამის გამო 6 აგვისტოს დაწყებულიდან 7 აგვისტოს დაწყებული ჯარის შემოყვანა გაეწელათ 11 აგვისტომდე და კიდე არ იყო ნორმალურად შემოყვანილი. ამიტომ რუსებმა გადაწყვიტეს, რომ ეს დაუშვებელია განმეორდეს და საქართველოში უნდა ქონდეთ დიდი რაოდენობით ჯარი, ყავდეთ. ეხლა შევხედოთ, რას გულისხმობს დიდი რაოდენობით ჯარი. ესე იგი, პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ცხინვალში დიდი ბაზა, რომელსაც რუსები მეოთხე ოლქის რაღაცას ეძახიან, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის უზარმაზარი, საქართველოს მასშტაბით უზარმაზარი, მე მგონი ჩვენ არ გვაქვს, მე მგონი კი რა ჩვენ არ გვაქვს სამხედრო ბაზა, სამხედრო, რომელსაც არის უამრავი ტექნიკა. ეს ტექნიკას ხედავთ თქვენ, აი ეს გრუზავიკებია, აი აქეთ ეს BMP-ები ან ტანკები. აქ კიდევ ანგარია, ეს ან სარემონტოა, ან გარაჟებია. აქ კიდევ ტექნიკა, კიდევ ტექნიკა. ეს კაზარმებია. აგერ ხედავთ. და ამ ბაზის ჩდილოეთით აშენეს ოფიცრების კოტეჯები, რომელსაც დაარქვეს მოსკოვის რაიონი. ეხლა ამ ყველაფერს ეს ყველაფერი ღიად დატანი, არავინ ამას არ მალავს, ეს არ არის რაღაც საიდ, ვერ დამალავ ხო, თანამედროვე დროში სატელიტებია და რა უნდა გააკეთო ეხლა გორში ამინდა და вот агер ეს არის ამათი ბაზა, აგერ მეოთხე რავი ბაზა და ეს არის მოსკოვსკი რაიონი, ძალიან ბედნიერად დაარქვეს. ეხლა კიდევ რა კარგი არის Google Earth-ი, ხო? შეგიძლია გადაახვიო დრო. წახვიდე 2004 წელს, 2004 წელია. 2004 წელს აქ არის თამარაშენი. ბევრს მოგისმენიათ ტელევიზორში, რომ თამარაშენში მოხდა რაღაცა სროლები, რაღაცები. ცხინვალი არის თამარაშიდან სამხრეთით. მოდი ცოტა დროს გადავახო, აი დავუშვათ 2007 წელი, მშვენიერი. აი ეს არის ცხინვალი, აი გორი. მეცა. აი გორი. აი ცხინვალი. აი ტრასა, რომელთაც ჩვენ მოძრაობთ ცხოვრებაში. ცხინვალი იმათი ტერიტორიის შიგნით იყო, მაშინ ნომინალურად იმათი ტერიტორია, მაგრამ თამარაშენი და მე ეს აჩაბეთი გურთა და კეხვი და ასე შემდეგ, რომელიც გაგიგონიათ ტელევიზორში სახელები და მაშინ არ არსებობდა, ნუ 2007-ში ჯერ სმარტფონები ხა იწყებოდა. ეს ყველაფერი იყო ზურგში იმათთან, ცხინვალის უკან და იყო ქართულის მთლიანად ქართული სოფლები, მთლიანად. მათ შორის ერედვი, ეს ბერულარო არის, ეს არის აქ არის ერედვი. იყო ქართული სოფლები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი 2008-ში, ანუ ჩვენი ხალხი რო დადიოდა შემოვლითი გზა რო ერქვა, აი ამას ერქვა შემოვლითი გზა, ასე შემოვლითი გზით, ანუ ცხინვალს ვერ გაივლიდი, არ შეიძლებოდა. და შემოვლითი გზით გადიოდნენ ქართველები, რომ ჩასულიყვნენ სახლებში. და ცხინვალი ალბათ ალყაში იყო ქართველების მიერ. ოღონდ არავის, ხა იქ არავინ არაფერს არ ერჩოდა არავის, თორე
ხო გასაგებია როგორც რაც ხდებოდა. მოკლედ 2008 წელს რო გამოყარეს ჩვენი მოსახლეობა იქიდან, რომელიც დანარჩენ ქვეყანას ფეხზე კიდია მას მერე, ჯერ მათი სახლები, ყველა სახლი, აი ნახეთ, აი 2007 წელი, აი 2007 წელი თამარაშენ, აი 2009 წელი თამარაშენ. ყველა სახლი უკლებლივ, ყველა უკლებლივ გადაწვეს, ყველა. შემიძლია ესე გავაგრძელო, აი ყველა სახლი გადაწვეს, სახურავები რო დაწოდათ. რომ აღარასოდეს ეს ლტოლვილი ხალხი არ დაბრუნდეს სახლში. ესეთი რამე არ ვიცი, აი იულიუს კეისარი რო იყო, სათისტი ის არაკეთებდა და ჰიტლერი არაკეთებდა. ამას პროსტა ყველა სახლი დამწვარია, აი ყველა სახლი ამობუგულია, რომ ხალხი იქ არ დაბრუნდეს. ამას ორში დაიწყეს აქ მოსკოვსკი რაიონის მშენებლობა, როგორც ხედავთ 2009-ში. თუმცა რო გამოყვეთ, აგერ განაშენიანებული და გაბედნიერებული მათი ისა და ჩვენი სახლები უკვე ჩაფლულია, დანგრეულია და აღარც აქ ხო გადაუარეს და გაატრაქტორის. აი აშკარად ეთქობა, რომ ამოძირკულია და კედლები არის აქცეული და სადაც მიწვენ. ეს არის რაც ხდება თქვენი სახლის გვერდით. აი თქვენი სახლი არის აქეთ ქვემოთ. ქვენ აქ ამაყად გულაობთ, რა ვიცი, მე განიხილავთ, თუ აკელი მერი უნდა იყოს, თუ არ იყოს, თუ როგორ უნდა იყოს, და გვეცინება ამ საყოლაფერზე. აგერ გვერდით გადამწვარი სახლებია. გარდა იმისა, რომ ეს ხეობა დაცალეს, რომელიც საერთოდ არაფერ შუაში არასოდეს არ ყოფილა, არნაირ სამაჩაბლოსთან, იმიტომ რომ სამაჩაბლოს რაიონი არ იყო, იმიტომ რომ სამაჩაბლოსთან გზა არ ქონდა. გზა ქონდა დუშეთთან და მცხეთასთან, პირველ რიგში დუშეთანაც არ ქონდა ნორმალური გზა. და ამიტომ ცხეთის რაიონს ეკუთვნის. საერთოდ სამაჩაბლოსთან არაფერ შუაში არ იყო, არასოდეს. პროსტა რუსებმა მიაწერეს გაუგებარია რა პრინციპით, მთა ყოფდა სამაჩაბლოსგან. დავიწყოთ, მივიდეთ იმ თემაზე, რადგან არის ეს ვიდეო. მეოთხე ბაზა, რომელიც უზარმაზარი ბაზაა, რამხელა ბაზა ჩვენ არ გვაქვს და სავსეა ტექნიკით. რაღაცა პატარა ბაზა გაუგებარი დანიშნულების. კიდევ ერთი ბაზა გაუგებარი დანიშნულების. ამ ყოფილი სტუდენტი განახებთ ვიკი, მოდი, რო არ იყოს მე კამათი. აი, აქ მონიშნულია რომ ეს რუსული ბაზა, თუმცა აქ ძველი სურათია და არ ჩანს რომ თვითონ სურათზე არ ჩანს და Google Earth-ში ჩანს. მე ძარცემთან გააკეთეს პოლიგონი. სადაც დადიან და ისვრიან. ისინი უდებთ ხოლმე ნიუსები, რუსებს პირველ არხზე გადის რომ ძარცემის პოლიგონზე დღეს რაღაც ჩატარდა. აი ეს არის ერთი ბაზა, აი ცა გაჩდება ხა ტექნიკა, აი ძარცემთან ეს დროებითი ბაზა ეთქვა, აქ შემოა ხოლმე ტექნიკა, გავლენ გაისვრიან, მე დაიშლებიან. და აი ესეც ბაზა არის, ოღონდ აი ცა ვიკიპედიაში უბრალოდ ესეც ჩანდა, ვიკიმედიაში. აქაც არ ჩანს უკეთესად, მაგრამ მოკლედ ეგეც ბაზაა. გარდა ამისა, ჯავაში აშენეს, ანუ 6 პუნქტიანი შეთანხმებით, თუ ის რამე შეთანხმება იყო, საერთოდ წარმოუდგენელია, რომ რუსეთს ერთი ბაზა მაინც გაეკეთებინა. მაგრამ თეღლი არ გიდია. აი კიდე ერთი ბაზა, ეს არის ჯავასთან. ისევ შეგვიძლია ისტორია გადავახვიოთ უკან და გამოჩნდება რა იყო, პროსტო მინტორი. და მე რუსეთს ზუპ გამარჯო. ეს უკვე დამთავრებული რა თქონდა შენობა, ესეც სურათით ძველია. ანუ 2010-ის მერე არ არის და. გარდა ამის ეხრო არ დაიკარგოთ ესე წამოვალ, ანუ წამოვედი ჩვენკენ. ცხინვალი და გავუყვები ერედვისკენ, ხო, პერულა ერედვი. აქ არის ბაზა, რომელიც ახლა შენდებოდა ამ ვიდეოს, ამ სურათის გადაღებისას და იცა, იქნებ ჩატვირთოს. პრობლები, აი რომელი 2013-ში უკვე აღშენებული იყო. წამოდი უფრო მომავალში. აი, სად იყო კიდე? აი კიდე. ოღონდ აქ ამ სურათებზე კიდე არ ჩანს რამხელაბაზებია. ეს არის აი უყურეთ სად? აი ტრასასთან კიდე მოიცა გავაგრძელოთ. აი ღრომთან ბაზა. თავისი ვიშკებით ყველაფრით, ხო?
რაც უკვე მე რამდენი 1 2 3 4 5 6 7 თუ მერვე კიდევ არის აქ დაიცა აი კიდევ მე ვიკრო ეს არის ბატალიონის საცხოვრებელი ბაზა რაოდენობით დაიცა აი კიდევ და აი აქ ცუდად ჩანს კიდე. მაგრამ დაიმახსოვრეთ, რომ ეს ერთ კორპუსები სტანდარტულ ერთნაირ ზუსტად ერთნაირ კორპუსებს აშენებენ საბჭო და კავშირულ კონჩში ერთი და იგივე ფორმის და მოყვანილობის. მერე უკვე სანდარი, მოიცა ახაც ხო არ არის. ახალ გორთან რო ადიხარ, აქ აქვთ ერთი სასაზღვრო ბაზა, სადაც მორიგეობებს ატარებენ. მერე არის ახალ გორში რაღაც ცენტრალური სამართავი პუნქტი, ან რა ვიცი, რაღაცა. აი ეს არის მაგათი ბაზა. ამის გარდა ყანჩაეთთან კაგის სურათებიც მაქვს. იმიტომ რომ ვიღაც რუსმა ჟურნალისტმა დადო. აი აქ არის ბაზა. ისევ შეგვიძლია გადავახვიოთ დრო უკან და შევხედოთ რომ აქ იყო რაღაც ფერმები. და ჩვეულებრივი სახლები, ფერმები, არაფერი აქ არ ხდებოდა. ეხა ვახოთ დროს წინ, ეს არის 2002 წელი. მოდივართ. შემდეგი სურათი არის. განჩერებს. აი 2013-ში არისო, 2015-ში გამარჯობა. ეს სახლები დანგრეულია, სახურავები მოხსნილი აქვს და აქ არის ბაზა თავის ტექნიკით, ამის სურათები ბევრი არსებობს, აი ეს არის აღმტყორცნების ямები, ეს არის гараჟები, სადაც შიგნით ტექნიკა აყენია და აქ ცირკოლის მთაზე მოწყობილი აქვს პოზიციები. არ ვიცი სავარჯიშოთ, არ ვიცი როდესმე რამეს. მე უფრო მგონია, ანუ აქ სურათებზე ჩანს რომ გაწეულწე ამდელები ყავთ, ბავშვები ყავთ ამ ბაზაზე. და ეს არის სანგრებია, ეს ზიგზაგს რო ხედავთ, ეს სანგრებია. აქ ზევითაც სანგრებს უკვე დათხრილი აქვს მოკეთ ეს თა. მე ისე მგონია რომ სავარჯიშოთ იყენებენ რა. აი კიდე სანგრები. მაგრამ აქ არ მთავრდება ეს ამბავი, ისე ჩtildeოეთი გაუშვათ ზევით. ესე იგი ეს ყანჩაეთის ბაზა არის აგერ ჩვენ გვერდით რა. ნუ აი როგორ თქვა. ახალგორი აქ არის. და იმ ახალ ტრასაზე რომელიც თვითონ ააშენეს. მერე ზევით რომ იყვებით ლარგვისთან, აი ვაფშე ჩაკარგულ ადგილას არის კიდევ ბაზა რუსული. და აი აქ ნელა დააკვირდით რამ სიმაღლე ბორტი უჩანს ამ შენობას, რამ სიმაღლე შენობაა. ისე ეს არის აი სად. ეს არის ანანური, ჟინვალის წყალსაცავი, ეგერ ფასანაური. აი აქ არის ხომე ლომისის მთა. აი ეს არის ლომისობა, სადაც დარდება. და მის ძირში კიდევ ერთი ბაზა. და აი ამ სურათზე ჩანს რამ ხელა კორპუსია. აი. რამდენი სართული? 1 2 3 4 5 6 სართული მაინც არის. ეს საცხოვრებელი, ეს ალბათ ოფიცრების კორპუსია. სათამაშო მოედანი. და თან აქ წინ ბეტონკას რო უკეთებენ, ყველა ბაზას ერთნაირად ეგრე ხელოვნური ბეტონკა აქვს გაკეთებული. შარაგზა მიდის მანამდე, შარაგზა მიდის მერე და გვერდზე უკეთებენ ბეტონკას. ლამაზად. ესეც ეგეთივე ბაზა არის, შუაში ანძა აქვს, მოედანი, პლაცი, ალბათ ეს საჭმელის ის არის, რა ქვია ეს, რა სასადილო. მოგეთ ასეთი ბაზები არის. იმ დროს დავთვალე 14 თუ 15 მარტო სამაჩაბლოში. მარტო სამაჩაბლოში, რომელიც არის საქართველოს ზუსტად ცენტრში. რუსეთი იძახისო 8000-იანი, 8000 კაციანი კონტინგენტი ყავს და 200-ზე მეტი ტანკი პირდაპირ საქართველოს ტერიტორიაზე გამზადებული, რომ მეორედ აღარ მოუწიოს ეგრე შორიდან ტანკების გორაობა და არ გაუპრობლემდეს საქართველოს დაჩმორების საკითხი.